მოგესალმებით პალიტრანიუსის და რადიო პალიტრის ეთერშია გადაცემა ლანჩთაიმი. დღეს ჩვენი მასპინძელი გახლავთ წიგნის კაფე ბიბლუსი. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი კი ალექსანდრე ბეგალიშვილია, რომელთანაც დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვია. მოგესალმებით. დიდი მადლობა. თქვენ გესალმებით. მე მისაუბროთ. მაყურებელს არ მივისალმოთ. შეგიძლიათ მიესალმოთ რა თქმა უნდა. მადლობა ბიბლუს, ძალიან მიყვარს ბიბლუსი და კარგია აქ რომ მოგვიწია შეხვედრა. კი ბატონო, მიხარია რომ შედგა, როგორც იქნა ეს შეხვედრა, იმიტომ რომ დიდი ხანია გვინდა თქვენთან ინტერვიუს ჩაწერა და კარგია რომ გამოვიდა და ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. როგორ ხართ, როგორ გძნობთ თავს? ვიცი, ცოტა სევდიანად სიმართლე რომ გითხრა, მაგრამ არა უშავს, უარესი დღეებიც ყოფილა. კი ბატონო, ჩვენ ამ ინტერვიუს როგორც წესი ცოტა ადრიანი ეტაპიდან ვიწყებთ ხოლმე. შესაძლოა ბევრჯერ გაქვთ ამაზე ნასაუბრებიც, თუმცა მაინც უნდა გკითხოთ ბავშვობის წლებზე. ყველაზე მძაფრი მოგონებები რა გახსენდებათ, როდესაც ბავშვობას იხსენებთ? ზოგადად ბავშვობა თუ რაღაცა პროფესიასთან დაკავშირებით? არა, ზოგადად ბავშვობის მძაფრი მოგონებები თუ გაქვთ. ნუ ახლა რას ვიგულისხმებთ, არის ცუდი სიმძაფრეები და კარგიც. მოდი ცუდებს არ მოვყვეთ. კი ბატონო, კარგი მოვყვეთ. ნუ პირველი ხა უცებ რაც გამახსენდა მძაფრი. შეიძლება მძაფრი დავარქვათ რა, პატარა ვიყავი დაახლოებით 8-9-10 წლის ალბათ, ტომ სოიერის როცა ვიკითხე. ეს იყო ჩემი პირველი მძაფრი რაღაცა ემოციური შეგრძნება თუ რაღაცა. რაღაცები აქამდეც მქონდა წაკითხული იქამდე რა, საბავშვო რაღაცა კარლსონები და რაღაცები, მაგრამ ესე არ უმოქმედია რა. ეს იყო პირველი ასეთი მძაფრი ჩემ ცხოვრებაში, რაღაცის თუ ვიღაცის თუ რაღაცა მოვლენის თუ ტიპის თუ ვიღაცის შემოსვლა ჩემ ცხოვრებაში. ეს იყო კარგი, თან ბიბლიაში ამაზე საუბრობ ძალიან კარგია და ტომ სოიერს მე მოყვა ჰეგელბერის დავგადასავალი, რამაც საერთოდ ასე ვთქვათ გამიყვანა ამ სამყაროდან და გავხდი ჰეგელბერი ფინი. ჩემში წარმოსახვაში და ანუ რაღაც გავლენა მოახდინა. რაღაც გავლენა კი არა, ცხოვრობდი რაღაც პონჩი რა, დაფლეთილი ფეხშიშველი და რაღაცა და მეზობლები ცოტა ეს ბავშვი ფსიქიატრთან ხო არ არის მისაყვანიო. დედაჩემს ეუცნებდნენ და თან მოუსვენარი ვიყავი მაგარი რა, მოძრავი ტიპი ვიყავი სულ რაღაცა და დედაჩემიც დაეჭვდა იმდენი უჩიჩინეს ეთყობა არ ვიცი რა იყო როგორი, მაგრამ არ მახსოვს და წამიყვანა ფსიქიატრთან. მართლა? კი. ახლა მარტო იმიტომ კი არა ფეხშიშველი რომ დავარბოდი, მაგრამ რაღაცებს ვიგონებდი ხან ხელთათმანებს ჩავიცმევდი ფეხებზე და რაღაცა ეთყობა გენები თავისას შვებდიან რა. ხო და მე მივყვანა ფსიქიატრთან მოკლედ და ამ კაცმა გამსინჯა და ესეთი პასუხი ჰქონდა რომ ქალბატონო ეს ბავშვი ძალიან ჯანმრთელია და თუ გნებავ თქვენ გაგსინჯავთ. ხო იქ დამამახსოვს. ხო კიდე რა შეიძლება ახლა მძაფრი მოგონებების ამ ბავშვი. შეგვიძლია ვთქვათ შემდგომ წლებზე გადავიდეთ, აი როცა ხო არა, ხო გადავალ ცოტა შემდგომ წლებზე სიმძაფრეს უკავშირებ ახლა რა. ხო, შემდეგი ეტაპი ხა ეს ლიტერატურასთან დაკავშირებით. ნუ მე ამ ტომ სოიერს კიდე სხვა რაღაცების მოყვა, განძის კუნძული და ჯონ სილვერი და ეს სათავგადასავლო ბიბლიოთეკებმა გამიტაცა იმ პერიოდებში. კი ბატონო. ნუ მე უკვე სხვა ტიპების წამოვიდნენ, უკვე ცოტა რო გავიზარდნენ, მაღაზე აღარ დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ ჩემზე ბევრად ნაკითხი ხალხია ამ ქვეყანად და მათმა უფრო იციან რაღაცები. ხო და გავაგზავნებ იმის კიდე ამ მძაფრ შეგრძნებებთან დაკავშირებით, ჩემი უფროსი ძმა იყო ძალიან მელომანი ტიპი რა. და იმ პერიოდისთვის ახლა კომუნისტების დრო იყო, რაღაც ძნელი იყო რა, კაი ფირფიტების შოვნა და კაი რა ქვია იმას, მუსიკოსების მოსმენა რა. დღეს ასე ძახიან მუსიკოსებს, ხო კაი არტისტის მოსმენა ძალიან ძნელი იყო იმ პერიოდში და რაღაცა გადამყიდველებთან და რაღაც ჩალის ვიღაცა თუ ჩამოეს უხიშვილებს ჩამოქონდათ სხვათა შორის იმ პერიოდში ძალიან ცნობილი იყო უხიშვილების თემა და ჩამოქონდათ რა მაგარი ტიპები და ბევრი კაი მუსიკოს უხიშვილებმა გვაზიარეს სხვათა შორის და ჩემი ძმა ესეთი აქტიური ტიპი იყო მაგამ ბავშვი და სულ ქონდა რა ესეთი ფირფიტები რაც ქალაქში მასიურად არ იყო რა და შემიძლია ვთქვა რომ რაც ეს აზროვნება დავიწყე რაღაცა კითხვა რაღაცა მაგ პერიოდში უკვე ეს ტიპებიც გავიცანი რა ურთიერთობა მქონდა უკვე რაღაცა ოჯახში
ყავდა ეს ადამიანები, ფრენკ ზაპა მაგალითად, ძალიან ბევრმა არ იცოდა იმ პერიოდში ვინ იყო და ხო, მე უკვე ვიცოდი. ნუ ბიტლზებზე და ხა იმაზე არ ლაპარაკობ, ნუ როლინგ სტოუნსი და ლედ ზეპელინი, დი პარპლი და ეს ისეთი იყო რა, კლასიკა იყო და მერე უკვე პანკ როკი წამოვიდა რაღაცა ისეთი Sex Pistols-ები და ისეთი ტიპები გამოჩნდნენ, რომ ცოტა ამ ძველი როკის მსმენელმა ტიპებმა ვერ გაუგეს, მაგალითად ჩემი ძმა ახლა სლენგებს ვიხმარ. კი ბატონო. ვერ кайფობდა ეგეთ ტიპებზე. მე კიდე პირიქით რა რაღაცა ძალიან Q-ა რომ მოვისმინე, ვა მეთქი ესენი ვინა რა სხვანაირები არიან რაღაცა. ხოდა ნუ ამ ტიპებს გავყევი ცოტა მე რა, ჩემი ძმისგან განსხვავებით გზები გაგვეყო რა. ის უფრო იქეთ იყო სტივი ვანდერები და რაღაცები, Earth, Wind and Fire და რამე. ნუ ამ ტიპებსაც უსმენდი ახლა, მაგრამ ცოტა ეკლებიანი მუსიკა უფრო მომეწონა რა, დავარცხნელ მუსიკასთან შედარებით და ხო ეს იყო რა კიდე ერთი მძაფრი ესეთი ჩემს ცხოვრებაში ეს მუსიკალური სამყარო შემოიჭრა ხო და აქედან გამოვიდა მე გადავწყვიტე რაღაც მე თავი გიტარა მუსიკით იყავით აქტიურად გადასწრებული გემდე ვაჩაკუნებ ამ გიტარას ახლა როგორ გამომდის ეს სხვა თემა რაღაც განათლება მაკლია მაგამ ბავშვის და ცოტა ყურს მივყვები და ყურითაც ახლა დიდად ჯაზ რაღაცებში ვერ გავდივარ რა პრიმიტიულ რაღაცებს ხო და მოკლედ ამ გიტარით დავრბოდი რა. მე ჯგუფი ჩამოვაყალიბეთ სკოლაში და უკრავდით რა, ბიტლზებს უკრავდით, მაშინ ბიტლზების ბუმი იყო და ბიტლზი, როლინგ სტოუნზი უფრო რა და მაშინ ხა ჯგუფები თუ იყო რაღაც ყველა ბიტლზით იწყებდა. რაღაც სკოლა იყო ერთგვარი. მე გადავდიოდით უფრო მძიმეებზე და ასე შემდეგ. ხო ხა ცოტა უკან დავბრუნდი ის რა, პანკ როკამდე ამ ბავშვი ვარ, ხო და ჯგუფი ქონდა უკრავდით რაღაცა და ნუ მოკლედ მე რაღაც კონცერტების გავაკეთეთ, ლაივები ქონდა რაღაცა გამომცემლობა საბჭოთა საქართველოს იყო მარჯანიშვილზე, ეხლა სახინკლე არის იქ უთხეში რაღაცა და მად კლუბში მიგვიღო ერთ მაგალბატონმა ზია ჯორჯიკია იყო, კაი ხალი იყო, არ ვიცი ცოცხალია თუ არა, სამწუხაროდ ბევრი წელი გავიდა და ამ ქალმა მიგვიღო, მოდი თუ აქო აპარატურა გვიყიდეს. რაღაცა გაგვიფორმეს რაღაცები და მოკლედ ვიქო მართავდით კონცერტებს რა. ორი ნაწილიანი პროგრამა ქონდა. პირველი ნაწილი ბიტლზები იყო, მეორე ნაწილი საკუთარი სიმღერები გქონდა რაღაცა იდიოტობებს ვწერდით. ბიტლზებს ბაძავდით ქართულად და მოკლედ ეს ამბავში ვიყავ. ამ ამასობაში მომივიდა ახლა რაღაცა სტუდენტობის პერიოდი მოვიდა რა და აი ბოდიში და მაგრამ ეკიდა რა ეგ ამბავი სტუდენტობა და ხო მაშინ თან ისეთი აუ ჩემმა შუმა იქ უნდა ჩაბარო ჩემმა იქ უნდა მაშინ სტუდენტი დიპლომი თუ რაღაც დღესაც ეგრეა თუ არა არ ვიცი ხო ნუ ცოტა მეგოიმება სიმართლე გითხრათ რომ ყველა მშობელი მაგას რო ჩალიჩობს ცოტა გოიმება მგონია რაღაც ერთმანეთს ეჯიბრებიან თუ რა ხდება არ ვიცი მაგრამ გავიგე რომ ყველა უნდა ისწავლოს და აკითხები უნდა ვიყოთ, მაგრამ დიპლომი და საბუთი ცოტა მაღიზია. ანუ არ ფიქრობდით რამე კონკრეტული პროფესიის არჩევაზე? ნუ არა, კონკრეტული პროფესიის არჩევაზე ვფიქრობდი, რა ნუ მუსიკა მევასებოდა და უბერავდით ხანსად ამ კლუბებში თუ რა მაშინ კლუბი არც ერქვა, რა ერქვა. ხო, კლუბი ერქვა, ოღონდ დღეს კლუბი სხვა რამეა, მაშინ სხვა რამეა იყო. დატვირთვა სხვა ქონდა ამ სიტყვას და მე მოკლედ დედაჩემმა დაუწყო ჭიჭხინი მამაჩემს რომ რაღაცა მოუხერხოთო რა კუჩაში არ გავარდეს და ეს პერიოდი վել ბიჭუბა და რაღაც არ და ამას საერთოდ არ მაინტერესებდა არასოდეს ეგ თემა. მიუხედავად იმისა რომ იმ პერიოდის საქართველოს 90% თუ ესეთი მასშტაბი ყავი ცოტა ესე გიყურებდნენ რა. რაღაცა სხვა სახელს დაგიძახებდნენ. მე კიდე რა მოკლედ ჩემსაც უბერავდი, ჩემს ასთან ერთად და მოკლედ დედაჩემა ესე ჩავაბარებინოთო რაღაცა მოუხერხეო, რაღაცა მამაჩემს და იმანაც დამიწყო დაკერვა. ხო და ჩააბარე, მეთქი არ მაინტერესებს რა, რატომ ჩავაბარე, რაც არ მაინტერესებს. ხო და იმ წელიწადს გაიხსნა თეატრალურ ინსტიტუტში ახალი ფაკულტეტი, ეს იყო საესტრადო ფაკულტეტი. თან ესტრადა მეზიზღება იმ თავიდანვე დღემდე. აი ესტრადა ზოგადად ცნება არ მიყვარს რა ვქნა. კი არ ვაკნინებ და რაღაც ვისაც უწევს ბაზარი არ არის. მე მაინც გონია უფრო მასებზე გათვლილი და რაღაც ესეთი კულტურა არა, მასიური კულტურა თუ რაღაცა. არ მინდა მე უფრო რაც უფრო ცოტა მსმენელი ყავს ტიპს ისეთი ტიპები უფრო მევასებიან რა ვქნა.
ხო და მოკლედ საესტრადო და ბიჭო მე შენ ჯგუფს გააკეთებ და საბუთი გექნება ოფიციალურად და რაღაცა და ვაუ მეთქი кайფორტია და გავიკერე რა მოკლედ და ჩაუბარე რა ვიცი პირველივე წელს მოვტიპები 5 წელი აბარებდნენ 6 ჩემი ძმა მაგალითად ზურა 5 წელი აბარებდა ვერ ხვდებოდა კულები აკლდებოდა თხრა ახლა ეგრევე მოხდი თან პირველ ახალგახსნილ ფაკულტეტზე ორი ადამიანი უნდა მიიღოთ გოგო და ბიჭი და მე და ეკა კირთაძე ჩემი ჯგუფელი ჯიგარი კაი ვოკალისტი გოგო რომელსაც სამწუხაროდ არ გააგრძელა მე თავის პროფესიით მუშაობა რაღაც მიზეზების გამო. ხო, ნუ მოკლედ. ხო და მოვხდით ეს ორნი რა და ხა მარტო ორნი ხო არ ვიქნებოდით რა და რაღაც ჯგუფთან უნდა მივერთებულიყავით რომ იქ სხვა საგნებზე ერთად გვეულო და მიგვაერთეს ამ მუსკომედიის ჯგუფს. დანარჩენები იყვნენ მუსკომედიის არტისტები, ჩვენ ვიყავით ესტრადისა და ესეთი რაღაც უცნაური პროფესია, ესტრადისა და კინოს მსახიობი. ესეთი ის მიწერია იმაში. დიპლომში, ხო, რაღაც ეგრე მაგ ესტრადა კინო და ესტრადა ცოტა ვერ გავიგე იქ მაშინ. ხო და ნუ მოკლედ ერთი ამბავი იყო და დავამთავრე რა, მე მუღამში შევედი საკურსო სპექტაკლებში, თავიდან ეჭუდები, რაღაცები, ვა, მეთქი ის მსახიობობა რა кайფი ყოფილა და თან ეთქობა გენიც თავისას შვება რა ვიცი ახლა გითხრა არიქა და პრეტენზიები არ მაქვს რაღაცას არ მოვადგენ მაქს სფეროშიც მაგრამ გენი თუ რამეს ვაკეთებ ალბათ ისევ გენების ხარჯზე რა ოსტატობა ნაკლებად მაქვს ასე ვიტყვი ხო რა ახლა ვიღაც ტიპები არიან რომ აი რაღაცებს მიყვებიან მე მიყვები გენებს და ემოციებს და რაღაცებს ბუნებრივია ხო იმიტომ რომ არ მისწავლია რა ერთ სიმართლესაც მოვყვები კიდე ხო საფრი ემოცია არის ხო ჩემთვის მაგრამ პირველი კურსის პირველი სემესტრის მერე გამრიცხეს უი რატო 82 გაცდენა მქონდა ყველაზე მეტი მთელ ინსტიტუტში და რატო აცდენდით აი არ მევასებოდი არ ვაცდენდი ოსტატობას რაც გაინტერესებდა ვოკალს და მეტყველებას მაინც ხანდახან ვაცდენდი მაგრამ ნუ ძირითადად ამ სამზე დავდიოდი და აი ცეკვა და ეს ტრანჯუბატმან და რაღაც დემიპლიერო დავინახე პირველად ეს რეიტუზიანი ბიჭები აუგიზდი მეთქი აკრამინდა ჩემი და და ვაცდენდი რა დაიროდიდან შეიცვალა ეს დამოკიდებულება და ხო როდიდან და ჯარის მერე ალბათ არც კი არა მე გეტყვით ხო მერე რა იყო მოკლედ გამრიცხეს პირველი კურსის პირველი სემესტრის მერე გამრიცხეს და მამა ჩემი გადაირია და მიკრა ეგრევე ჯარში თავი საბჭოთა კავშირიდან და ნუ საბედნიეროდ შორს არ მოვხვდი აქვე ვიყავი არმავირი ქვია ეს ქალაქია კრასნოდართან მოკლედ და ორი წელი ვიმსახურე ჩამოვედი და დამაბრუნეს რა მეორე კურსზე დამაბრუნეს მეორე კურსზე და გამაგრძეს სწავლა აღმადგინეს რა თაზო ქვარიანი იყო ერთი მაგარი კაცი ძალიან და იმან მოკლედ აღმადგინა ასე თქვა თორე გუგუშულს ვეზიზღებოდი დასანახავად ფერმიდან და ეთერი ნიკოლაევნა და ანუ მე უკვე სხვაგან წყობით დაიწყეთ სწავლა? ნუ მე უკვე მეორე კურსზე უკვე ცოტა სხვა რაღაცები წამოვიდა სპექტაკლებიდან ნაწყვეტები რაღაც უკვე ცოტა მუღამში მოვედი მაგრამ მე სამწუხაროდ მოხდა ეგეთი რამე რომ მე მოვყევი ავარიაში უკვე ვამთავრებდი რა და 88 წელი იყო არა 89 8-ში 9 აპრილი 89-ში იყო თუ 89-ში ხო 8-ში ჩამოვედი ჯარიდან აღმადგინეს და იმ წელს ზაფხულში ჩემ მეგობართან ერთად და მის მშობლებთან ჩემ ორ მეგობართან ერთად და მის მშობლებთან ერთად მოვდიოდით ზესტაფონიდან და უნდა შეგვეულო მაშინ ჯერ ოსეთის ამბები არ იყო რა ოსეთი საქართველოს იყო და ცხინვალის ჯგუფში ჩააბარა ამ ჩვენმა მეგობარმა იმ წელს რაღაც სამზადებელი ჯგუფი რაღაცები ნუ მოკლედ ამ უნდა გვენახა ის რეჟისორი თუ რაღაცა რა ის კაცი რა ის ჯგუფშიც მოხვდა ეს ჩვენი მეგობარი და სამწუხაროდ მოვყევით ავარიაში და ეს ბიჭი მამამისი დაიუბრუნა უი ანუ სერიოზული ავარია კი უსერიოზული ჩვენ და ძალიან გავიმტვერით მე 2 წელი თუ რაღაცა ფეხზე ვერ ვიებოდი ამაჭდეს ორივე ფეხი დაამტვრევდა და გირებები და გირები იყო მაშინ ეხლა სხვანაირად
თავიდან ავიდი მოკლედ ფეხი და ნუ უკვე იმ ჯოხით რო დავიწყე სიარული, შემაბრუნეს შემიყვანეს სპექტაკლში. ყვალყარე დადგა ჩვენმა რეჟისორმა თემო აბაშიძე იყო რა მაშინ რუს კომედიის სამხატვრო ხელმძღვანელიც იყო და ინსტიტუტში ჯგუფიც ყავდა და იქ შემიყვანეს რაღაცა ეპიზოდში რა ჯოხით რო ჩათვლა მიმეღო თუ რაღაცა. მოკლედ ინსტიტუტი ისე დავამთავრე რომ როლი არ მითამაშე არც ადიპლომო რაღაცა კონცერტი მომღერეს ერთის რაღაც საესტრადო ვიყავით რაღაც საბაძის სადმე მიძღვნილი ის გავაკეთეთ მღეროდი და ეგ იყო რა ჩემი სპექტაკლიც და სადიპლომოც ის ყვარყვარეში რაღაც მანამდე ჩანიტას კოცნაოთ რაღაც იგივე პატარა მოკლედ რა დიდი არაფერი არ გამიკეთებია ინსტიტუტში ასე ვთქვა ვიღაცებს ინსტიტუტიდან მოდიან აი რა როლი ითამაშა და ინსტიტუტში ამან რო ის ითამაშა და რაღაც თოგი იგივე მოდის ბევრი და მე არ მქონდა მსგავსი არაფერი და გამაზობაში დაიწყო ომები და ამბები რა 90-იანები და ფედრიონები და რა ვიცი გვარდია და რაღაცები იყო რა ვიზე თეატრებოდა მიუხედავად იმისა ვიღაცები მაინც რაღაცებს დგამდნენ ალაგ-ალაგ მაგ პერიოდში გაგვანაწილეს ჩვენ და მე მოვხდი მინიატურების თეატრი იყო მაშინ ჩარლაზე უკვე ცოცხალი აღარ იყო სამწუხაროდ და გაგვანაწილეს იქ ხოდა იქ დაგვდა როგორი სიტუაცია იცი შემოქმედება საერთოდ სადღაც არ იყო სად იყო где პრაკოფი თუ რაღაც ეგეთ პონჩი გავიჩიტეთ და მიდიოდა ლოთაობა რასაც ქვია აი რა მიდიოდა სმა მაგარი სმა რა და თან რას ვსვამდით კაცმა არის ის მაშინ ბევრი იწამლებოდა და ასე შემდეგ რა იმ თეატრში ყოფნის პერიოდში ერთადერთი სპექტაკლი დაიდგა. ესე 91-ში მივედი და 95-ში წამოვედი. აი ამ 5 წლის მანძილზე დაიდგა ერთადერთი სპექტაკლი, ისიც დალი კალატოზიშვილი არის, ბაცაცო, რეჟისორი, მან გააკეთა. იმ დროისთვის ყოველად გაუგებარი და მიუღებელი სპექტაკლი აღმოჩნდა, იმიტომ რომ იყო შავი იუმორი, ძალიან გროტესკული ისეთი, რაც მაშინ ვერ გაიგეს ტიპებმა, ვაფშე არ იყო რთულად გასაგები, მე რომ მკითხო. უბრალოდ იმ პერიოდში ავტომატიანმა ხალხმა ვერ მიიღო, ვერ გაიგო და დღეს რომ ვიხსენებ იმ სპექტაკლს და დღევანდელ სპექტაკლებს რო უყურებ, დღეს რა ფორმაში ზგავენ ახალგაზრდები, ზუსტად ის პონტია რა. და ტიპმა როდის იკაიფა იმ გოგომ ეხლა რაღა გოგოა ეხლა უკვე ქალია ხო და აი სამწუხაროდ დროში ვერ დაუფასეს რა ხო და ეგ ერთ სპექტაკლი იყო და მე უკვე გადამიყვანეს მუსკომედიის თეატრში ვინც იქ იყო დირექტორი მინიატურებში ის გადაიყვანეს მუსკომედიაში და ну იმას ყავდი ნანახი რა ამ სპექტაკლში და მოვეწონე თუ რაღაც თან იყო ძველი ძაცი იყო ნესტორ ჭილაძე აკაკი ხორავას და აკაკი ვახსაძის დროს იყო დირექტორი წარმოიდგინეთ რუსთაველის თეატრის ძალიან ესეთი გამობრდმედილი მასტი იყო მაგარი კაი ბიძა რა ბიძაა ბაბუა ჩემზე დიდი როგორც ისე ხო ეს ხნეთ რო გამოიყურება და ჯამთელი კაცი და რაღაცა და მირეკავს ერთ დღეს იქ რეკავს მინიატურების თეატრში შენ საქმე მაქვს უნდა მოხვიდე მუსკომედიაში მეთქი მოვალ და მივედი მოკლედ თუ რა გინდა ხო ხედავ არაფერი არ ხდება დღე და ღამე არყის ბოთლი გიჭირავს ხელშიო და მოდიო აქ სპექტაკლები არის რეპერტუარი არისო რაღაცა მართალია კონცერტ წინთ ხოლმე ძველი მუსკომედიის ხალხს როცა ამას ვამბობ მაგრამ მე რომ მივედი დამხვდა იქ კონსერვი ეს არ არის თეატრი თუ არ ვითარდება და დროს არ მიყვება ეს არის კონსერვი ხო და მე მივედი და კი რეპერტუარი ქონდათ მაგრამ ამდა როგორი რეპერტუარი ეს ჩემ ბავშვობაში რო სპექტაკლები მქონდა ნანახი და მამა ჩემი რო ახალგაზრდა თამაშობდა ბაბაჯანას და კურკას და ეგეთ ტიპებს იგივეს თამაშობდნენ ტიპები ოღონდ სხვა მსახიობები ხო და მე არ მესმის ეგეთი კი შეიძლება კარგია ნოსტალგია ვიღაცისთვის და ოქ ჩვენი თეატრი რაღაცებს ამბობენ დღემდე ამას მისტირიან ტიპები და ვერ გაიგეს ერთი რამე რომ თეატრი უნდა გაყვეს დროს კაი კონდეს ეგეთი სპექტაკლიც 1-2 ჩაკვეხებული თუ ეგეთი ნოსტალგია ბაზარი არ არის მაგრამ ნუ კაროჩე რომ მივედი და ნუ დამხვდა ეს
სიტუაცია. და ნუ რამდენი წელი ვიყავი ახლა, ნუ კურკას კურწილი ბაბაჯანას კოშები მე ისა და ეს მე ვიოლენ სახურავზე კურკას კურწილი ის მოკვდა ერთი კურკა სხვა კურკას მოიყვანეს სხვა მსახიობი წავედე ეს მოკვდა ბოლოს მე ვთამაშობდი იმ კურკას ხოდა ნუ მოკლედ ესეთი ისო და აი ხა რო გითხრა შემოქმედებით კაიფს დიდად ვერ ვღებ თავიდან მომეწონა ახლა იმის მერე მინიატურების მერე იმ სიცარიელის მერე უცებ რომ ამ რაღაცა სპექტაკლში უცებ 5 როლი მომწეს პატარ-პატარა პეპი გრძელი წინა ჩხანპოლიციელი ვიყავი ხანიზებანა და გამიხარდა ეს ყველაფერი მაგრამ ნუ მე ეს ყველაფერი რუტინად რო იქცა და ახალი რო არაფერი არ კეთდებოდა და ისეთი რაც დროს შეესაბამებოდა დავიგრუზე რა ესე ვთქვა და თან გვერდზე გაიხედავდი ჭოლამ სარდაფი გახსნა იმ პერიოდში და სამგროშიან ოპერას თამაშობენ ტიპები რაღაც ახალი ფორმები სულ სხვანაირად მიდის თეატრი განვითარება ამას უყურებ დავდივარ სპექტაკლებზე ბიჭებთან ერთად გოგოებთან ამას უყურებ ახალგაზრდები ვარ და ამ დროს მოვდივარ თან და ხდებით რაღაცა იმ დროში უბრუნდებით რაღაც მუსკომედია იყო ერთ დროს ცხენების კავალერია იცავდა ისეთი იმდენი მაყურებელი გავიგე რომ მაგრამ ის დრო წავიდა მოდი ხა ამ დროს გავყევი ხო და ამას რომ ამბობდით არ ესმოდათ ამ უფროსთაობას გვიბრაზდებოდნენ შენ იმ ინტერვიუში ესე რატო თქვი და ერთი ორჯერ იქ სარკეში თუ რაღაცაში თქვი და დამესიენ ხო და ნუ ახლა წინდად ხო და რა ვიცი ჩემი განმოსახედიდან არასწორად წინდად ხო და ამასობაში მოხდა ეს გარდა ვარდების რევოლუცია და გარდატეხა რაღაცები ასეთი და ნუ შეიცვალა გაუშვეს ძველი ხელმძღვანელობა გიგა ლორთქიფანიძე და ასე შემდეგ და მოვიდა ახალი მოვიდა დოი აი მაშინ მივხვდი რომ მსახიობი ვარ შემოქმედებითაც მაშინ ვიხდი რომ რაღაც შემძლებია თურმე თორე მე არ მქონდა მე ეს არც დღეს არა მაგ დიდად რაღაც მსახიობი ბერნაროც არა მაქვს ფონტი იმაჩნია რომ რაღაცა რიგითი საშუალო დონის რაღაცა ისევ და ისევ გენების ხარჯზე ხატ ანუ კრიტიკული ხარ ძალიან საკუთარი საშინელი რამ გამოიწვა? არ ვიცი, არ შეიძლება ბავშვობიდან მოდის ეგეც არ ვიცი რა. ხო და ნუ რავი, აქ თავის მიზეზები ყველაფერზე არ მიდასწავლა. ალბათ აქვს რაღაც კომპლექსები და ნაუმდინარე ხო არ ვიცი. ხო რა და დოი რომ მოვიდა უცებ აღმოვაჩინე რომ ვა თურმე ბიჭო არა ვარ თლაც ის რაც მეგონა ჩემი თავი და ცოტა თვით შეფასება ამეწია ხო და ხო არა რა გამომრჩა რა პერიოდი გამომრჩა და თქვა იმიქიდან ხო წამოვედი სულ ლოთაობდი ხო აქ უარესი ლოთები და გამეჩიცნენ ჩემი ძმაკაცე მაგათ ვენაცვალე მაგრამ ნუ სიტუაცია ისინი უკვე იმდენად ისეთ კონჩი იყვნენ ამ რუტინისგან რომ ისინი უკვე უბერავდნენ და მე თავიდან ძალიან მონდომებული მივედი როლების თამაში რომ დავიწყე და რომ მივხვდი და ასხი და მე საყარაულოში ვიგვიძებდი ხოლმე და რაღაც ყარაულების მაგურად მე მეძინა იქ ცხოვრობდი ფაქტიურად რა ხო და ესე ბოხემა ესე მიყვარს რა დღემდე კი ნუ ცოტა ასაკი აღარ მიწყობს ხელს მაგრამ აი შეუშლია რამეში ხელი რას აი ამ ბოხემას შეუშლია ხელი, კი, შეუშლია იმაში ხელი, რომ რეპეტიციები გამიცდენია მახმელიაზე, ვერავდგარ ვარ და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა რომ ვფიქრდები, ხო, იმდენად შემოქმედები და იმდენად არ იყო ჩემთვის ის საინტერესო, რასაც მაშინ ვაკეთებდი, რომ არ შეუშლია ესე გამოდის რა. ხო და ნუ აი რაც დოი მოვიდა, მე საერთოდ შეიცვალა ყველაფერი, ესე მოგკიდა ხელი და მე პირადად ჭაობიდან თავი ამომაყოფინა იმ კაცმა რა. მე ჩემ თავზე ამას ვიტყვი და რა ვიცი, მე თუ რამე წარმოვადგენ ამ სფეროში და რამე ხალხი რაღაცა ქუჩაში ცნობს და მესამება და რაღაცა ეს დოის დიდი დამსახურება არის და მადლობა მას ამისთვის. ხამას მოყვა მე სპექტაკლებში როლები რაღაცა ვიღაცამ შემამჩნია იქ ფილმში დამეძახეს, სერიალში დამეძახეს, რაღაცა და უცებ გავიჩით ერთჩვენი ერდილას გავიგვიძე და რომ გამოვიდი ცოტა შემეშინდა, ხო რა, რაღაცა მეთქი. რამე დისკომფორტია აქ ამას? აუ, კი ძალიან. ჩემთვის კი. რატო? აი რა ვიცი, ეხლა შენგემოზე ხარ უფრო ასწორებს რა. და როცა ყველა გიყურებს, შენგემოზე ვეღარ ახარ.
ხო, მაგრამ აი როცა მსახიობი დალევა მევასება მაგალითად სიტყვაზე რა, ბოდიში რო წვედი და ხა ადრე რო გავივლი ჩემი ბაში პლეხანოვი ზეგ დავიბადე გავიზარდე, მიყვარს ხომ რა ფეხით ბოლომდე გასვლა გამოსვლა. მთელ პლეხანოვ დინამომდე გავარე ამილია. ხანს ნუხოი ვარ, ხანაც ლაჟენთვის მიბოდიალე გავიზარდე და არ გეყურებს და რაცა სერიალში გამოჩნდი და ერთი-ორჯერ თვალმა გავიარე, მევაცემ ნახე რას გავს პერსონაჟის სახელს მეძახიან თან და ესეთ პონჩი და ვახ მეთქი და მის მერე ვცდილობ რომ უკვე ფხიზელმა ვიარო რაღაც პონჩი დამეხმარა, იმდენს აღარ ვსვავ. ანუ აი ესე მასობრივი პოპულარობა მაინც დუდუმ მოიტანა? კი, ო, აბა მოიტანა. ვანამდე ტიფლისი იყო დუდუმდე. იქაც კი იყო რაღაც, მაგრამ ესე არა. არ შევადრი. მაგრამ და ის როლი უფრო მაგარ მევასება მე ტიფლისში. ხო და აი ეს დუდუ რაღაცა ცოტა მაჩოც არის, ცოტა ისეთი ცოტა სკოქალები ხო თუ რაღაცა იცით, მამე დუდუ და ამ დროს როიცოდა ცხოვრებაში ვინა. აი როგორც მსახიობისთვის სერიალის სპეციფიკა საინტერესოა მუშაობის თვალსაზრისით? მე სიმართლე გითხრა სერიალის სპეციფიკას და კინოს სპეციფიკას არ განვაცხოვებდი რა. ანუ იმ დუდუს თამაშობდი მე კინოს ხერხით. ხო. აი, არის რომ სერიალს ცოტა კიდე ისჭირდებაო რა. როგორ თქვა, ნაიგრიშისავით რა რაღაც. უფრო თეატრისკენ მიდის ხოლმე. ზოგი სერიალი ისეთი არის რა ფორმატის და მე რავი აქ ბოლომდე თავიდანვე კინო დავიჭირე რა. იმიტომ რომ რაღაცა თვითონ ის ამბავით რაღაც შვილის ამბავზე რომ დაარბოდა ორი სერია, ყველაზე მეტად ეგ ორი სერია მომწონს მე რა. ამ პერსონაჟის დანარჩენები ბოდიში ნინო კასრაძესთან ძალიან მიყვარს, ჩემი და არის და უდიდეს პატივისცემ როგორც მაგარ არტისტს, მაგრამ ყველაზე მეტად ის სცენები არ მიყვარს. ეს მაკა და დუდუ და უჭუ-პუჭუ და მეჭუ ჩენ რომ მე მიყვარხარ და მე შენ რომ არ მიყვარ, არა, არა, არ მიყვარს ეგეთი რომ. ხო და აი შვილის ამბავზე რომ დაარბოდა ის ორი სერია ფილმივით იყო და რაღაცა მომეწონა და მაშინ დავამუღამე რომ ამ ხერხში უნდა გამეშვა რა ეს პერსონაჟი და გაკაჩა რა ჩემი აზრით. კი, ძალიან. ხო, გაკაჩა. დღემდე ხო, ერთ-ერთი ფავორიტი პერსონაჟია. ხო, მაგრამ ერთი მინუსიც აქვს ამ სერიალებს, რომ მე მარტო იმ პერსონაჟით გიხსენებენ და ცოტა სხვა როლებიც რო გაქვს, ნათამაშები და სხვა როლები რო უფრო გიყვარს და აფასებ, უცებ ამას რო გეძახიან, ცოტა გული გწყდება, მაგრამ არა უშავს. რთულია ზოგს ეგეც არა. ხო, რა თქმა უნდა. რთულია საქართველოში როგორც მსახიობმა დაიმკვიდრა თავი. ვიცი, მე არ გამჭირვებია. ყოველ შემთხვევაში მე ამაზე არ მიჩალიჩია, რომ თავი დამემკვიდრებ, თავის მოხდა ყველაფერი რა. და ძალიან დიდი მადლობა ბედს და ისევ დოის ვახსენებ რა. ხო. თუ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ კაცმა ჩემ ცხოვრებაში, პროფესიის ზოგადად იყვნენ კიდე ადამიანები, ვინც აი რაღაც პერიოდულად ჩდებოდნენ თქვენ ცხოვრებაში, თუნდაც გეხმარებოდნენ აი ამ გზის გავლაში? კი, აი იგივე ბაცაცო მინდა ვახსენო, დალი კალატოზიშვილი, ვინც პირველ სპექტაკლში მათამაშა იქ მინიატურებში, იმიტომ რომ მაგ ადამიანმა გამხსნა რა, საერთოდ არ მინდოდა სცენაზე ასვლა, ისე ვიყავი რა. ინსტიტუტის შემდეგ ამ სმებით და რაღაც არა მარტო სმები, თქვა რაღაცებიც იყო სამწუხაროდ და ამ ადამიანმა ამაგდო ესე პანჩურით რა, ასე ვთქვათ სცენაზე და შეიძლება რომ ეს დაივიწყოს კაცმა და დიდი მადლობა მას. კი, როგორ არა, ჩემი პედაგოგი თემო აბაშიძე ძალიან მაგარი ადამიანი. სუდურაკს მეძახოდა, მაგრამ ერთხელ ესეთი რამე უთხრა ინსტიტუტში სასწავლს რომ მაგრად გამისწორდა. აი ესო ჩემზე იძახს. გამოვა, შეიძლება ისეთ სისულელე გააკეთოსო, რომ აი გული აგერიოსო სისულელე, მაგრამ ისე გაგიკეთებს იმ სისულელესო, რომ გაყურებინებსო რა და ვა, მეთქი როგორ ასწორებს და მოკლედ სტიმულელი ძალიან მაგარი რამეა, ხო და თემო ისედაც ისეთი ადამიანი იყო რა, რომ
არ არსებობდა მისგან რომ არ აგიღო, იმდენად კაი რაღაცები ჰქონდა. აი ის არ ჰქონდა რა, ტიპს რომ აი რაღაცას გასწავლის. უბრალოდ რაღაც ამ საუბარში, ურთიერთობაში, მე დრო რო გავიდა, მე მივხვდი ტიპის გარები ვისწავლე, ხო და კიდე აი ამასთან დაკავშირებით ბარემ ვიტყვი ერთ რამეს, რომ ძალიან ბევრი ვისწავლე მომავალი თაობისგან. ახალგაზრდებისგან. იმდენი რამე ვისწავლე, კაროჩე, რომ აი მე თვითონ გამოვშტერდი. აი რო ვერ ხვდები რა შენ თვითონ ვერაფრით ცნობიერები ისე რომ სწავლობ და მე რო აღმოჩნი რომ ეს აი რაღაცა. რა ხერა იმ ბავშვმა რა გაი რაღაც დამანახა, იქ თურმე აი რაში დამეხმარა და აი ძალიან მაგარია ეგ რა. ბავშვებს არიან მსახიობები, ახალ მსახიობებს ცოტა ამრეზით რო უყურებდნენ ხოლმე. მეც მქონდა ერთი ორი მომენტი, კი იყო რაღაც, მაგრამ მე ზოგადად ესე ტიპი ვარ, არ მწყინს რაღაცები. ან თუ მწყინს ძალიან მალე და ცოტა ცუდი თვისება მგონია იქ. იმიტომ რომ მე იჩაგრები რაღაც ხოჭი. ხო რა არიან რა ესეთი აი ჭკუის მასწავლებელი მსახიობები სუროყას აი შენ ბიჭო ხო ესე ქენი ესე ხო ეგ ცოტა გაკომპლექსებს ჩემი აზრით რა გზაბავს და რაღაცა რა ხო და აი ამ ბავშვებთან რა ახალგაზრდებთან რაღაცა ისეთი ურთიერთობა მაქვს ხოლმე რა ჩვენ ძმაკაცური რაღაცა და ანუ თქვენც რაღაცებს სწავლობთ. სწავლობ რა აბა რა როგორ არ შეიძლება მაგან გამოისწავლოთ უნდა ისწავლო. ახალი თაობაა სხვანაირად აზროვნებენ რა სხვა რამეებზე кайფობენ. მე თუ იქ ჩარჩი სადაც დაბენმომბაძეთ ბავშვებო აი ესე უნდა იყოს ბავშვებო აი ეს არის კატასტროფა. და სხვათა შორის ახლა ცოტა შეიძლება გადაუხიოთ თემას და ეგ გჭირს ერთს. სამწუხაროდ მომავალ თაობას კი არ უყურებთ რა ტიპები არიან. ჩვენნაირები უნდა იყვნენ. ესეთი უნდა იყო, არ არის ეგრე რა. ხო, ეს ეგოიზმია ადამიანი არაფერი. აი ამ ეგოიზმს რო შეველევით, მე ალბათ ვიქნებით ყველა კარგად. დროსთან და გამოცდილებასთან ერთად ბევრი ცვლილება მოვიდა თქვენში? კი. გამოცდილებამ რაღაცები მოიტანა, ხო რა. ხო ერთადერთი ეგ არის, რომ გამოცდილებას იძენ რა ცხოვრებაში და იქიდან გამომდინარე მე რასაც უფრო ერგები რა. აი თუნდაც ამ პროფესიაში ხა უფრო გამოცდილებამ უფრო დამეხმარება დღეს ალბათ ვიდრე რაღაცა ჩემი განათლება რაღაცა რა. თორე დიდად სწავლის მოყვარული ტიპი არ სკოლაში არ ვიყავი და არც ინსტიტუტის ამბავი კი სკოლაში საერთოდ პროტესტი მქონდა სწავლის. ნუ თვითონ კომუნისტების დროს ფორმა იყო სწავლების ისეთი რომ რა ვიცი ეთქობაში ინაგანად რაღაცა აი არ მიიღო რა ჩემმა რაღაცა თავს კი არ ვიქებ მაგრამ ეგრე იყო რა რაღაცა პროტესტები მქონდა სწავლის მიმართ აი მაგალითად სახლში ვისწავლიდი გაგვეთილს დედაჩემს შეულებოდ მოუყვებოდი ჩავაბარდი სკოლაში მივიდი გამომიძახნა არ უყვებოდი აი არ პროტესტი ქონდა ხო ნუ ჩემებული პროტესტი მქონდა ერთხელ ჩამკეტა რა მასწავლებელმა რაღაცა როსტომ წერეთელის ბიოგრაფია თუ რაღაცა არ მოუყევი თუ რაღაცა და ოთახში ჩამკეტა წავიდა თვითონ და აი ძალიან მაგრად დავიგრუზე ესე ვთქვათ იქ მარტო ყოფნით რა იმ ოთახში და გონი მაგის მერე გამომყვა ეგ რაღაც პროტესტები რა მას დიდი მადლობა თუ გახსოვთ ვინ ხარ და ვინ ჩამკეტეთ იქ ხალხი რას ფიქრობს თქვენზე როგორ გონიათ აი განწყობების მაყურებელს ხო რა ვიცი პირში ცუც არავინ მოუხდება და რუც უკან არ ვიცი ზოგადად ინტერესდებით საზოგადოების აზრით არ ვამახვილებ ყურადღებას დიდად. არ მიყვარს ყურადღების ცენტრში ყოფნა. თვითონ მე სცენაზე და ეკრანზე და რაღაც სხვა არის, მაგრამ ცხოვრებაში არ მიყვარს დიდად. არიან ტიპები ახლა ჩემ მეგობრებიც მყავს მსახიობები, აი დუშა კამპანიი, ვიტყვიან ხო იცი და აი თვითონ უნდა ილაპარაკოს და მის გარშემო უნდა იყოს ყველა. აი არ პირიქით ვარ მანდ რა. აი თამადობა და ეგეთი რაღაცებიც არ მიყვარს, იმიტომ რაღაცა ყურადღების ცენტრში ვხვდები, ეგრევე პატარავდები რა. დედიკო სახში სამეცნიერო რაღაც მემართება. ну არ გიყვართ ყურადღების ცენტრში ყოფნა. კი ბატონო, ახლა სცენაზე და კინოში კი. ახლა რა ხდება თქვენ შემოქმედებაში?
ეხლა რა ხდება და ეხლა სამწუხაროდ ჩვენი თეატრის ამბავი ეწოდინებას თეატრის ამბავი ვიცით. რაღაც პოლიტიკური რაღაცების გამო ერთ-ერთი პირველი თეატრი დაგვშალეს ბიტლებივით ასე ვთქვათ. არა უშავს. მაინც რაღაცას იტყვის ჩვენი თეატრი ადრე თუ გვიან. იქ რაღაც სხვა ბანერები კიდია დღეს. ნუ არა უშავს. არ გავავრცობ ახლა თემებს. ხო და ხდება ის რომ ვარ სხვაგან, სხვა თეატრებში, ასე ვთქვათ, მიწვევით, რაღაც როლებს ვთამაშობ. გაფორმებული ვარ, სადაც ვარ. კი ბატონო. და დავდივარ სხვა თეატრებში, როლებს ვთამაშობ ორგან. და ასე გამაქვს თავი რა. და რა ვიცი, ფილმში თუ სადმე დამიძახეს, მაგრამ ზადარი ფილმი საქართველოში. კინო მოკვდა, საერთოდ მოკლეს კინო, რასაც ქვია. ოდიში და თუ ვიღაცის მაქებარი არა ხარ, ჩაქცე და მე ღმერთი ამოწმე და ვინც მიცნობს, ყველა მიცის, რომ არც ერთი მთავრობის მაქებარი არასოდეს არ ყოფილვარ და ცოტა ეგეთი ტიპები უფრო აპასნები მგონია, ვიდრე თვითონ მთავრობები. ის მაქებარი ტიპები რო არიან რა. ხო და ბოდიში ყველასთან თუ ერთ ადგილას არ უყოცნი. მადლობა უნდა გითხრათ. მადლობისთვის. როგორც ფიქრობდით და ვარაუდობდით, მართლა ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და მადლობა რომ გაიხსენეთ ეს ამბები, რაც მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება და ხო, ერთ ინტრიგას დავტოვებ. ერთ კარგ ფილმში მიღებენ, არ დავასახელებ და რომ გამოვა ეს ფილმი, მიხვდება ხალხი რა კარგი რაღაცა გამოვა. შვენიერია, ველოდებით დიდი ინტერესით. მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებებს გისურვებთ და მადლობა რომ ვიყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა მაყურებელს და მსმენელს, ვინც დაგვითმო დრო, შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო პარასკევს.